მშვიდობის მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა უსმენს რადიო არ დაიდარდო საეთერო სტუდიიდან. თაკო გეხმიანებათ და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები, ესე იგი არიან თეატრალურის კვარტეტი, ბიჭები, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ მათი სიმღერები და ნუ დღევანდელ გადაცემაში ჩვენი გადაცემის ფარგლებში გველის ახალი სიმღერის პრემიერა. მოგესალმებით ლაშა. მოგესალმებით. და ისე რა ხდება თქვენსკენ, ეგმით ხარით, აი როგორია? მოკლედ რავი, ცოტა სიცხემ შეგვაწუხა. ვართ ძალიან ისეთ აქტიურ რეჟიმში, მქონდა გასტროლები და ემზადებით გვინდა რომ აგვისტოში რაღაც ისეთი დატვირთული თვე იყოს ჩვენთვის და რამოდენიმე კონცერტი ჩავატაროთ როგორც ზღვისპირეთში, ასევე სხვა რეგიონებში, ნახოთ რამდენად გამოგვივა. ასევე ჩვენს დიდ ოჯახში ველოდებით მატებას. მოკლედ ძალიან ისეთი დოლია, ასე რომ თქვა, კვარტეტში. რომელს ეხება ეს მატება? ნუ გასაგებია უკვე, აი ყოველ დღე ველოდებით 8-ს შვილს, 8-ს და 1-ს. შემდეგ აგვისტოში მე ველოდები უკვე მეორე შვილს და კობა ნოემბერში ველოდება კიდე მეორეს და ვართ აი ძალიან ისეთ. მე ვისვენებ. აა, შენ ვისვენებ. დრო ორი მყავს უკვე. აი ზაფხულს როგორ აპირებს რომ გაატაროთ რაიმე რაღაც გარკვეული ღონისძიებები, კონცერტები თუ არის თაგები? რა თქმა უნდა, გვინდა რომ ზვისპირეთს ვესტუმროთ აუცილებლად, იმიტომ რომ აჭარის გარეშე ალბათ წარმოუდგენელი იქნება წლევანდელი ზაფხული და ასევე რა ვიცი რა კი აგვისტოს თვეში ალბათ სავარაუდოდ იგეგმება ჩვენი კონცერტი და იგეგმება ქალაქ ბათუმში და რა ვიცი საინტერესო კონცერტ შევთავაზებთ ჩვენს მენელს და აჭარას ძალიან გვიყვარს ჩვენც. ძალიან კარგი და აი ყოველდღიურად რიჩხარდს დაკავებული, ანუ სხვა საქმიანობასაც შევეხოთ გარდა იმისა, რომ სხვა საქმიანობას რაღაც სიმღერები, რეპეტიციები, ხა რამოდენიმე დღე დასვენება გვაქვს და ბიჭები გასულები არიან ქალაქიდან. აი რა სიხშირით გაქვს ხოლმე რეპეტიციები? კვირაში 3ჯერ აუცილებლად გვაქვს ყოველ მიზეს გარეშე და ნუ შემდეგ უკვე როგორც ქცალია იმის და მიხედვით შეიძლება ყოველ დღეც შევიკრიბოთ. კარგია, თქვა საქმე როგორ მოითხოს. მაგრამ ამინდებმა ეხა ხელი ვერ შეგვიწყო, იმიტომ რომ სიცხეში ძართულია რეპეტიცია და ეხა დავინდეთ ბიჭები, მა ერთმანეთი და ველოდებით აგრესიულს. აქტიურად აგრძელებთ მაინც მოღვაწეობას რეპეტიციების მხრივ ახალი სიმღერების. ეს არის ჩვენი საქმე და ამაც არ შეიძლება. მადლობა, ესე იგი ჩვენთან მოგზანებისთვის. რაც შეხება ახალი სიმღერის პრემიერა, შემდეგ ჩართვაში მოვისმენთ, ახლა მინდა ერთად მოვისმინო და ვისი ამოვნოთ ყველასათვის ნაცნობი სიმღერის ფონზე, რომელსაც თქვენ ასრულებთ რა თქმა უნდა და სიმღერის სახელწოდება გახლავთ მარტი, ანუ სიმღერა ეკუთვნის ჯემალ სეფიაშვილს, მე როგორც ვიცი. და მოდით აი კიდევ მცირე ანოტაცია შევთავაზოთ ჩვენს მსმენელებს ამ სიმღერასთან დაკავშირებით, ანუ როგორი ისტორია აქვს ამ სიმღერას, როდის დაიწერა, თქვენთვის დაიწერა თუ არა და როგორ მოხდა საერთოდ აი ამ სიმღერაზე რაღაც არჩევანის გაკეთება თქვენი მხრივ ან კომპოზიტორის? მოკლედ ჩვენ არ ქონდა რეპერტუარში ბატონი ჯემალის სიმღერა და ბატონი ჯემალი შეგვეხმიანა და გთხოვა რომ ისულიყავით, ერთხელაც მივედით ერთ საღამოს მასთან სახლში და მოგვასვენინა სიმღერა და ძალიან მინდაო რომ ეს სიმღერა გააკეთოთ თქვენ და რაღაც მესმის თქვენი ხმებიო და რა ვიცი ძალიან მოგვეწონა მელოდია, არაჩვეულებრივი მელოდია, ტექსტიც ძალიან კარგია, ისეთი გასაგაზაფხულო ტექსტია, მარტზე და მარტი დაკავშირებულია რა თქმა უნდა ქალბატონებთან და სიყვარულთან. ბაჩო რამიშვილს ეკუთვნის ტექსტი. მოვიკითხავთ ორივეს დიდი სიყვარულით და ჩაიწერა გიგა კუხიანიძესთან, ძალიან დიდი მადლობა გიგას არაჩვეულებრივი ხარისხისთვის და ბალანსა რომამ, რომელსაც დიდი მადლობა. და როგორც აღმოჩნდა, ამ სიმღერამ ძალიან დიდი პოპულარობა პოვა ხალხში და რა ვიცი, ცირა სევდიანი სიმღერა ძალიან ცეთი და ძალიან ლამაზი სიმღერა. ჩვენ არ ქონდა ესეთ სევდიანი რაღაც ესეთ სასიყვარულო, უფრო კი გვაქვს, მაგრამ ეს კონკრეტულად ისეთია რა. ესეთი სტილის, ესეთი გასაგებია, მიგეხვდით. ბატონი ჯემალი დიდი პროფესიონალია და მან ზუსტად იცოდა და არც და ყოველთვის ალბათ აი ბატონ ჯემალის სიმღერებს როცა უსმენთ, ყოველთვის გათვლილია სწორად ვინც ასრულებს და ვერსიაც აუცილებლად და სიმღერაც აღმოჩნდა ერთ-ერთი ნათაგანი.